Ყიბულში დედის დღე აღნიშნეს. Ამასთან დაკავშირებით ადგილობრივი ხელისუფლების ინიციატივით კულტურული ღონისძიება გაიმართა, რომელიც მუნიციპალიტეტის მასშტაბით მცხოვრებ მრავალშვილიან დედებს მიეძღვნათ. ღონისძიებაზე მუსიკალური და ქორეოგრაფიული ნომრები ადგილობრივმა შემოქმედებითმა ჯგუფებმა შეასრულეს. დედის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე მოწვეულ მრავალშვილიან დედებს დედის დღე მხარის გუბერნატორმა, საზა მეფარიშვილმა, ტყიბულის მაჟორიტარმა დეპუტატმა ელისო ჩაფიძემ და ქალაქის ხელმძღვანელობამ პირადად მიულოცეს. Ყველა დედას და პირველ რიგში ჩემს დედას მინდა მივულოცო. დედის დღე ძალიან კარგი დღეა, ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ჩვენ ეს დღე უკვე რამდენჯერმე აღვნიშნეთ. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა მივულოცოთ იმ დედებს, რომელთაც საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას შესწირეს საკუთარი შვილები და ჩვენ უკვე ჰქონდა შეხვედრა ამ ქალბატონებთან ფრაქციის ფარგლებში. ასევე დღეს შევხვდით მრავალშვილიან დედებს, რომლებიც მართლა საოცრად კეთილშობილი ადამიანები არიან და დიდსაქმეს აქვს მესაკეთები და მარტოხელა დედებს, დევნილ დედებს, დედებს, რომელთა ძალიან ძიმე სოციალურ-ეკონომიკურ პირობებში უწევთ საქმიანობა. ვულოცავ და ვუსურვებ, რომ ძლიერ და ეკონომიკურად კარგ პირობებში, კარგი განათლების მიცემა შეეძლოთ საკუთარი შვილებისათვის. აღნიშნულ დღესთან დაკავშირებით 28 მრავალშვილიან დედას, ვისაც 18 წლამდე ასაკის 4 და მეტი შვილი ყავთ, მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის გადაწყვეტილებით გარკვეული რაოდენობის ფულადი თანხა გადაეცათ. დღეს ჩვენ შესანიშნავი დღე ქონდა, მრავალშვილიან დედებს მიულოცეთ 8 მარტის დღესასწაული, გადავეცით ფულადი ჯილდოები, რომელიც მუნიციპალიტეტმა საკრებულოსთან ერთად შეიმუშავა პროგრამის სახით, ჩადებული ეს ბიუჯეტში და წელიწადში ერთხელ დედის დღესთან დაკავშირებით გადავცემთ ხოლმე მრავალშვილიან დედებს. მუნიციპალიტეტი კიდევ გააგრძელებს, რა თქმა უნდა, მრავალშვილიან დედების პროგრამის განხორციელებას კიდევ გააგრძელებს და თანხასაც, რა თქმა უნდა, შეძლების დაგვარად, რაც შესაძლებელი იქნება ჩვენი მუნიციპალიტეტის ბიუჯეტთან გამომდინარე, ალბათ გავზდებით. დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. განწყობა შესანიშნავია. ბედნიერი ვარ, რომ ვარ მრავალშვილიანი დედა. ძალიან მაყოფილი და მადლიერი ვარ, რომ მოგვიწვიეს და ესეთ ღონისძიება მოაწყეს, ვინაიდან არც ისე ხშირია. ძალიან დიდი მადლობა ყველას, გამგეობას, ტყიბულის მუნიციპალიტეტს, ჩვენს დეპუტატს. მადლობა დიდი. რატომღაც ვფიქრობ,